თავი მეთერთმეტე ერის მთავარნი იერუსალიმში დამკვიდრნენ. დანარჩენმა ხალხმა კი წილი ჰყარა, რათა ათიდან ერთი იერუსალიმში, წმიდა ქალაქში დასამკვიდრებლად მოეყვანათ. დანარჩენი ცხრა კი სხვა ქალაქებში. დააკურთხა ხალხმა ისინი, ვინც საკუთარი სურვილით დასახლდა იერუსალიმში. აი ოლქების მთავარნი, რომლებიც იერუსალიმში დასახლდნენ. იუდას ქალაქებში კი თითოეული თავის ქალაქსა და სამოსახლეოზე ცხოვრობდა. ისრაელიანები, მღვდლები და ლევიანი, სოლომონისა და ტაძრის მსახურთა შთამომავალნი. დამკვიდრდნენ იერუსალიმში იუდას და ბენიამინის ძეები. იუდას ძეთაგან ყათაია, ძე ყუზიასი, ზაქარიასი, ამარიასი, შეფატიასი, მახალალელისა, ფერეცის ძეთაგან და მაყასეია, ძე ბარუქისა, ქოლხოზესი, ხაზაიასი, ყადაიასი, იო იარიბისა, ზაქარიასი, შილონისა, ფერეცის ძენი, რომლებიც იერუსალიმში მკვიდრობდნენ, 468 ძალოვანი კაცნი იყვნენ. ბენიამინის შთამომავალთაგან სალუ, ძე მეშულამისა, იოყედისა, ფედაიასი, ყოლაიასი, მაყასეიასი, ითიიელისა, ესაიასი, მის შემდეგ გაბაი და სალაი, 928, და იოელი, ძე ზიქრისა, მათი მეთაური. იუდას სენუას ძე კი ქალაქში მეორე იყო. მღვდელთაგან იედაყია, იოიარიბის ძე, იაქინი, სერაია, ძე ხილკიასი, მეშულამისა, ცადოკისა, მერაიოთისა, ახიტუბისა, ღვთის სახლის მმართველი და მათი ძმები, რომლებიც ტაძრის საქმეს აკეთებდნენ, 822, და ყადაია, ძე იეროხამისა, თელალიასი, ამცისა, ზაქარიასი, ფაშხურისა, მალქიასი და მისი ძმები, მამისახლთა თავკაცები, 242, ყამაშაი, ძე ყაზარელისა, ახაზიასი, მეშილომეთისა, იმერისა და მათი ძმები, ძლიერი ვაჟკაცები, 128, რომელთაც ზაბდიელ ჰაგედოლიმის ძე მეთაურობდა. ლევიანთაგან შემაყია, ძე ხაშუბისა, ყაზრიკამისა, ხაშაბიასი, ბუნისა, ლევიანთა თავკაცები, შაფთაი და იოზაბადი, ღვთის სახლის გარე სამუშაოებზე იყვნენ. მადლიერების ლოცვის წამომწყები იყო მათანია, ძე მიქასი, ზაბდისა, ასაფის ძისა, მეორე კი ბაკბოკია იყო. მის ძმათაგან და ყაბდა შამუაკის ძე, გალალისა და იედუთუნის შთამომავალი. სულ 244, ლევიანი იყო წმიდა ქალაქში. კარიბჭის მცველნი, აკუბი, ტალმონი და მათი ძმები, კარიბჭეთა მცველნი, 162, დანარჩენი ისრაელიანები, მღვდლები და ლევიანი, იუდას ქალაქებში, თითოეული თავის ქალაქსა და სამოსახლოზე ცხოვრობდა. ტაძრის მსახურნი ყოფილში მკვიდრობდნენ, რომელთაც ციხა და გიშფა თავკაცობდნენ. იერუსალიმში ლევიანთა ზედამხედველი იყო ყუზი, ძე ბანისა, ხაშაბიასი, მათანიასი, მიქასი. ტაძარში ღვთისმსახურებისას მგალობლებად დადგენილი ასაფიანებიდან. ვინაიდან მათზე მეფის საგანგებო ბრძანება გაიცა, რომ ყოველდღიური სარჩო ჰქონოდათ მგალობლებს. ფეთახია, ძე მეშეზაბელისა, ზერახისა, იუდას ძეთაგან, მეფის მარჯვენა ხელი იყო ყოველ სახალხო საქმეში. ისინი კი, ვინც იუდას ძეთაგან სოფლად, თავიანთ ველებზე დამკვიდრდნენ, ცხოვრობდნენ კირიათარბაყსა და დიბონში, თავთავისი ქალაქებით, იეკაქცელსა და მათ ირგვლივ სოფლებში, იეშუაში, მოლადაში, ბეთფალეტში, ხაცარშუყალში, ბეერშებაყსა და მის შემოგარენში, ციკლაკში, მექონასა და მის შემოგარენში, ყენრიმონში, ცორყაში, იარმუთში, ზანუახში, ყადულამსა და მათ სოფლებში, ლაქიშსა და მის ველებზე, ყაზეკასა და მის შემოგარენში და ბეერშებაყიდან ჰინომის ხეობამდე დაბანაკდნენ. ცხოვრობდნენ ბენიამინის ძენი გებაყიდან დაწყებული მიქმასსა და ყაიაში, ბეთელსა და მის შემოგარენში, ყანათოთში, ნობში, ყანანიაში, ხაცორში, რამაში, გითაიმში, ხადისში, ცებოყიმში, ნებალატში, ლოდში, ონოსა და მშვენიერ ხეობაში.
İudas Leviathan'dan zogi ertni Benjamin'ci dasaqdnen.